სახელთა მამისათან და დედისათან სულისა და მედისათან. ჩვენი საუბარი დასრულდა იმით, რომ ნაბუქოდონოსორის ბრძანებით ეს აზარი, ანანია და მისაელი ჩავდეს ღუმელში და ცეცხლი დაუნთეს და იმაზე უფრო მეტი ვიდე ჩვეულებრივ, როგორც შვიდ გზის აღიზრდებოდაო ცეცხლი. და ჩვენ ვახსენეთ ზოგადად, რომ იქ ღუმელში ყოფნისას ლოცულობდნენ, გალობდნენ სამნი, მაგრამ ცოტა დეტალურად შევჩერდებით ამ ლოცვას და გალობაზე და თვითონ ტექსტურ საკითხზე, ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომ ეს სიტყვები ლოცვისა ამ სამი ღრმის წერში შემონახულია სეპტოგინტის, ანუ ბერძნულ თარგმანში, ხოლო რაც ეხება თანამედროვე ებრაულ ტექსტს, იქ ეს სიტყვები არ არის. იქ არის უშუალოდ როგორც ჩააგდეს ცეცხლში და მერე დასასრული იმისა, რომ ნაბუქოდონოსორმა დაინახა ცეცხლმა, ისინი არ დაწვა და ის სამთან ერთად კიდე მეოთხე იყო მათ შორის და მოუწოდა, რომ გამოსულიყვნენ ცეცხლი ღუმელიდან. ხო, თვითონ ტექსტია გალობის გამოტოვებულია. სხვადასხვა მოსაზრება, რომ ბერძნულში მერე ხო არ არის ჩამატებული და ან რატო ებრაულში გამოტოვებული, ცნობილია, რომ მეორე საუკუნის ერთ-ერთმა მოღვაწემ თეოდოტიანემ ებრაულიდან, ებრაულ ტექსტიდან თარგმნა ბერძნულად, ანუ დამოუკიდებლად სეპტოაგინტის თარგმანისა, და მას აქ ეს ჩართული ეს გალობა. ანუ ზოგიერთ ებრაულ ტექსტში ჩანს იყო ეს სიტყვები, და ზოგიერთში არა. რატო თანამედროვე ებრაულში არ არის ეს, ვთქვათ, თვითონ იმ მასოროტების მოღვაწეობის საკითხი განსახილველი, რომელიც მეორედან მეცხრე საუკუნემდე ასწორებდა ამ ტექსტს და რაღაცა შექონდა, რაღაცა მიგვითოვდნენ და ასეთი განსხვავება ტექსტუალური ბერძნულ და ებრაულ ტექსტებს შორის ჩვენ საგანად ხდება. გამოსვლათა წიგნში, მეფეთა წიგნში ჩვენ გარაერთხელს აღნიშნეთ, რომ ამაზე აღარ შევჩერდებით და ვახსენეთ ხოლმე, იმიტომ რომ თუ ვისაც ხელთ იქნება ტექსტი ნათარგმნი ებრაულიდან, იქ ეს სიტყვები ლოცვისა თან გამოტოვებულია და არ შეხვდება. ამიტომ განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახლებთ ახლა ამ ფაზაზე. და წარმოდგომილმან შორის მათს აზარია ილოცა ესრედ და აღმაღებელმან პირისათვის ისამან შორის ცეცხლსა თქვა: კურთხელხარ შენ უფალო ღმერთო მამათა ჩვენ თეოდა, ქებულო დიდებულარ სახელი შენ უკუნისამდე, რამე თუ მართალხარ ყოველთა ზედა, რომელნი მიყვენ ჩვენ და ყოველნი საქმენი შენი ჭეშმარიტებ და წრფელნი გზანი შენი და ყოველი გზანი შენი ჭეშმარიტებ. ხდება აღიარება, რომ აი ამ განსასოში ყოფნისას, მას შემდეგ რაც მტერმა დაიპყრო სამეფო იუდეის და იერუსალიმი და ანგრია ტაძარი და თვა და ანგრია და ტყვეც აიყვანა ებრაელები და აეხლა ცეცხლში არიან ჩაგდებული, აზარია ამბობს, რომ მართალ ხარ შენ უფალო, კურთხეულ ხარ შენ. და მსჯავრით ეჭეშმარიტებისათა ყავ ყოველთაებ, რომელნი მოაწიენ ჩვენ ზედა და ქალაქსა ზედა წმიდასა მამათა ჩვენთასა იერუსალიმსა, და რამე თუ ჭეშმარიტებისა მიერ და მსჯავრისა მოაწიენ ესე ყოველნი ჩვენ ზედა ცოდვათა ჩვენთათვის. ანუ ეს ცნობიერება მართალი ადამიანისა, რომ თუ რაიმე უბედურება ხდება ქვეყანაზე, ერში, ან პირადად რომელიმე ადამიანის ცხოვრებაში, ერთ-ერთი მიზეზი ამის არის ჩვენი ცოდვები. სულზელარს ღმერთი და რაღაცას პატიობს, ითმენს, გაცდის და შემდეგ მოაწევს შავს. ხვითყითო კი, მაგრამ ეს აზარია ანანი და მისაელი ხო მართალნი იყვნენ, ერთგულნი ღვთისა. რატო? თქვა,
მათ ზე მოხდა ეს განსაკუთრებით რის ხომე ფისახულდა და არა მართლა ამ ერთში ყოფი დამნაშავე იმათ თავისი მიიღეს ეს მეფე მიუდეის ბორგილებით აიყვანეს და საპყრობილეში ჩააგდეს და ესენი ამაღლებული იყვნენ მეფის კარზე ნამდვილად კარზე ხოლმე ანუ უფალმა ამაღლა ისინი მაგრამ ეხლა ხდება ვთქვათ გამოცდა მათი საწონებისა და მათი აი ამ გამოცდით ქადაგება ხდება ნაბუგოდონოსორისათვის. ხო, ეს არის ღვთის განგება სამართალის, რომელსაც შეიძლება თეორიულად ერთდება და ეს აზარიებს ანანიას მისაილი, მაგრამ მათიცი მეთი მართალს და თუ პირველი სიტყვამთან მართან რომ მართალი ჩვენ ვიშჯებით, გასასწორში ვართ, მაგრამ შენ მართალი ხარ და რაც ხდება ჩვენზე და ეს ჩვენი ცოდების გამო და ისო იერუსალიმი და ანგრიეს ესე ჩვენი ცოდების გამო და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. რამე თუ ცოდეთ და ვიუჟულოთ განდგომილთა შენგან და ვცოდეთ ყოველთაგან და მცნებათა შენთა არავის მინეთ. ანუ აზარია ლოცვაში განაზოგადებს რომ მეფის ცოდვა და ერის ცოდვები ყველაზე ვრცელდება და ამ ცოდვის შედეგებს ყველა ერთად ვიმკით. მართალი და ცოდველი, როგორც მზე უნათებს მართალს და ცოდველს და წვიმა აწიმს მართალს და ცოდველს, როგორც ამბობს უფალი, ასევე განსასწრებს რომ მოიწევს თანაბრად თელ ერზე მოდის ეს განსასწრები, მაგრამ როგორც მზის მიმართ წვიმის მიმართ სხვადასხვა დამოკიდებული აქვს ადამიანს, როგორც უხარია და როგორი კი დარტვინებს და განეკითხავს, ასევე განსასწრების მიმართ მართალი აღიარეს, უფალია მართალი და ჩვენი ცოდების გამო ხდება, არა შეიძლება ჩემი პირადი ცოდების გამო, მაგრამ გარშემოთაც არეულე ცხოვრება ცხადია, რომ მეც მოყვები ამ ორებში, მაგრამ უდანაშაულოს მეც არ შეჭის. ანუ სამჟავროზე მას არ მოეკითხება ეს ერის ცოდები, თუ თვითონ იყო მართალი. და შემდეგ უკვე დასასრულს ამბობს რომ და მიმცენ ჩვენ ხელთა მტერთა უჯულოთა პიცხელთა განდგომილთა და მეფისა ცრუსა და უჯულოესა უფროს ყოვლისა ქვეყანისა. ნაბუკოდონოსორზე ამბობს ცრუსა და უჯულოსა ყველაზე მეტად. რატო? მეფე რომელს ამაღლა მეფის კარზე ესენი რატო არის ყველაზე უჩვენოს რომ და იმიტომ რომ დანიელ წესამეტყომ დაამოწა ჭეშმარიტი ღმერთი განგება და შეწევნა და მფარველობა რომელსაც განუმარტა სიზმარი ნაბუკოდონოსორს და მან აღიარა რომ ჭეშმარიტია შენი ღმერთი და ყველა ღმერთზე მაღლა დგასო და გავიდა წლები და მას დავით და ისე როგორც ებრაელებს ეგვიპტის თან გამოსულებს უდაბნოში მოგზაურობის სავიწყდებოდა ღვთის წყალობა. მით უმეტეს ამ ნაბუკოდონოსორს მას იხილა სასწაული და ნიუტრასმე წელს მე აღსრულებული აღიარა და მე ისე ეხლა მის მეგობრებს ჯის იმიტომ რომ მათ დაყვანი ასეს კერფს რომელიც მან ააშენა. ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი და დაგებში დაბევით. ერთმა დაგვეცადა.